Sandro Ciubinidzis audio istoriul filosofiuri analizi arhitectura istoriei clusterului modelis contextii. Arhitectura istoriei clusterului modelis contextii. Tema romozats minda shevexo uagresat kompleksuria da mravablastiani da soret misi agebulebis am sirtuleshi da sistemurobashi khasusvav sistemurobashi imaleba misi amoxnis da gazrebis aparatits arkhitekturis rogorc sametqveloenis anda tugind rogorc tekstis evolutsia soret rom klasterul printsipsia agebuli qolo shemtkhovashi misi mzgavsi gazreba esazvebelia da rik shemtkhovashi sasregebluts ki aris Ragan საზღვრავს არქიტექტურის როგორც სამეტყველო ენის გზას. Მისი განსაზღვრული ესაა საკუთრივი ისტორია და ისტორიის კლასტერული გადააზრება. Საჭირო ჩავთვლი მოვახდინოს ტერმინ კლასტერის და ანტიკლასტერის ზოგადი განმარტება და ისიც დავასაბუდოთ თუ როგორ შეიძლება არქიტექტურის ევოლუციის კლასტერული მოდელის წარმოჩენა. Amastan vestebi rom es qovelebe agurdzinebis epokhis rogor chua saukuneebis damassurlebeli grandiozuli incidentis kontekstshi ganotsuda tsarmovachino incidentisa romlis moxtena iqo gardauvali da tu ratom amas kvemot chevexebi klasteri tsneba interdisciplinarulia iki sheguzinda ganvikhilot identuri kveobyektebisgan shetkeneli obyekti ხოლო ქვეობიექტები შესაძლებელია იყოს აბსოლუტურად ყველაფერი სუბიექტური თუ ობიექტური სახის რაობები. კლასტერისა, რომლის მდგომარეობისა და შინაგანი სტრუქტურის ცვალებადობა პირდაპირ დამოკიდებული მოცემულ შემთხვევაში გარე ფაქტორებზე და საკუთრივ კლასტერის ელემენტების რეაქციაზე მოცემული გარე გამღიზიანებლის მიმართ. ასევე კლასტერის ქმედება პირდაპირ ეყრდნობა მისი ქვეობიექტების ურთიერთკავშირის და ურთიერთცვალებადობის პრინციპს. Სწორედ ეს უკანასკნელნი განსაზღვრავენ კლასტერის როგორც ობიექტის მომავალ მდგომარეობას. Მოდით შევეცადოთ და ამ აბსტრაქტული კლასტერის ქვეობიექტებად უკვე საკვანძო ისტორიული მოვლენები შემოვიტანოთ. მოვლენები, რომელიც პირდაპირ განსაზღვრავენ უკვე ჩვენთვის საინტერესო არქიტექტურის ევოლუციის გზას. მოცემული მსჯელობა მიგვიყვანს უკვე გარკვეულ ეტაპზე მოზაიკური კულტურის ცნებამდე, რომელიც უკვე საკმაოდ რთული ობიექტია, მაგრამ თავისი სტრუქტურის იდეალურობით ნებისმიერი სახის მოდელირებისთვის მეტად კარგი საშუალება იქნება. თუმცა მე მოზაიკური კულტურის საკმაოდ ესეთ დაწვრილების განხილვას აქ არ დავიწყებ, შეიძლება საკეთე სამკითხების გადაცემის თემა იყოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან ზოგადად შევეხებ. Manam საჭიროდ მიმაჩნია მცირე ისტორიული ექსკურსის მოწყობა. Ჩვენი აბსტრაქტული კლასტერის ათვლის წერტილის შერჩევისას შევეცდები, რომ მოდელი მაქსიმალურად გავამარტივო და დავეყრდნო მხოლოდ და მხოლოდ სამ ეპოქალურ აქტზე. Გარდა ქრისტიანიზმის სახელმწიფო რელიგიით გამოცხადებისა. მოდი ხოლმე ჩამოვთვლი ამ სამივე აქტს, სამივე კლასტერის ქვეობიექტს, რასაც ნაავაგოთ ჩვენი ფილოსოფია. პირველი წერტილი, ეს არის დასავლეთ რომის იმპერიის დაცემა და მის ნიადაგზე ახალი კულტურის განხორციელება. მეორე, ბიზანტიის იმპერიის დაცემა და მისი შინაგანი კულტურის სრული დევალვაცია. და მესამე, პირველი მსოფლიო ომის დასასრული და მისი ეგზისტენციალური გააზრება. მესამე საკითხს მე ცალკე გადაცემას მიუძღვნიათ, ეს არის საკმაოდ ვრცელი თემა, ძალიან მნიშვნელოვანი თემა და პირდაპირ არის ეს გადამული დღევანდელ ქართულ რეალობასთან. ამიტომ საზოგადოებრივ მიმაჩნია დღეს მხოლოდ განვიხილოთ მხოლოდ პირველი და მეორე წერტილები. პირველი საყდანი წერტილისთვის უცილობლად დაგვჭირდება გარკვეული მოსამზადებელი თეორიული ანალიზი. ამისთვის დავეყრდნობი ცნობილი ისტორიკოსის თეოდორ მომზენის აზრს, რომლის მიხედვითაც რომაული ექსპანსია ჩრდილო-დასავლეთ ევროპაში, ანუ გალიაში და გერმანიაში და ნაწილობრიტანეთში იულიუს კეისრის მეთაურობით პირდაპირ გახდა მაპროვოცირებელი ფაქტორი ერთი მხრივ ამ ტერიტორიებზე მცხოვრებ ტომთა უკვე 500 წლით გვიანი შემოსევებისა ცივილიზებულ ანტიკური ევროპის მიწებზე. ანუ კეისრის ლაშქრობებმა პრაქტიკულად 900 წლეულით შეაჩერეს ამ ძლავრი ერების ექსპანსია ცივილიზებულ ევროპაში. და მეორე მხრივ უკვე ამ ტომებში ცივილიზაციის შეტანისა. Civilizacijis, რომელიც მოსამზადებელი კლასტერი აღმოჩნდა მათში ქრისტიანობის გავრცელებისა.
ქრისტიანობის გავრცელება და ჩამოყალიბება გალურ ტომებში არ იყო მარტივი სახის პროცესი და მიმდინარეობდა არც თუ ისე მცირე პერიოდი. Mati civilizației și am ucalibă și didi roli neutrus magalitat arianul eres tambuzolas și de sa eclesio urtier tobibs. Tamuk ide bulebas centralul papis martolobas standa sa putre religiuri structuris evoluția suke meotre meșude sau cu nebidan titlan hetkele pamte. Ta mișem drum la ustavat. Es o olive pirta pirgaulina sahtenda amerebis cultulul structurizirebaze ta bunebrivi arhitectura seț. Nu mă se mul etapis ce se repauze vad mecneba sau barie cu emot. Dacă avem ceva de făcut, putem să istoriul peripetiei mele, cu clasele de hirtici obiecte, și gulia, și vedem că meori stau din zeldul tan, sau că Bizantii sunt imperii politicuri, dar sunt cadrul crahtan. Picrop, putem să istoriul peripetiei mele, agretpe, mă va ține în țire istoriul analize, și vedem că Bizantii sunt salian. Uheșe de zogadat, dar și vedem de motivul moment. Zogadat, dar nu ihilo, ahmosalet romis imperii structura. Bine, dar nu ihilo, ahmosalet romis imperii structura. Bine, dar nu ihilo, europul renesansului structurii zgageba bolomte. Romulis pita brigahta, ma provocire beli, pactori, ahur zine bise, povestea comisia. Motivul clusterului certile bișerte, tu ke, șeguzlia miuigot clusterii, da anticlusterii, romulis sulia da hasiateps, arhitecturis, evoluțuis, mozaicul hasiateps, anticurie, bohidan, practicul dremantul dremte. Bizantiei imperie ერთმნიშვნელოვნად ლოგოპალიკოტატიულ სახელმწიფო სტრუქტურას წარმოადგენდა, რომლის კონსტრუქციის უმთავრესი ღერძი გახლდათ მონარქიის მეტად ორიგინალური, დინასტიის პრინციპზე არდნობილი მოდელი და რა თქმა უნდა სასულიერო იერარქია. Მე შევეცდები უფრო ფილოსოფიის ისტორიის კონტექსტში, ისე ძალიან ზოგადად წავიყვანო ეს თემა და ისტორიულ პერიპეტიებს ნაკლებად შევეხო. შესაძლოა ჩემი ქვემორე მიჯულობა ზუსტად უხეშად და კარდინალურად გვეჩვენოს, მაგრამ მე მაინც ვიტყვი რომ განსხვავებით დასავლეთ Europei latinuri civilizației se când romulis sa eclesio zogadat filosofia aristotelezii agepuli aristotelezii romulis azorneba gaxtam teodic catolic et doctorta intelectualuri bazisi magalitat tomismis eta shemgoshi neotomismisa da es qovili momovalshi gansasudas dasavluri skolastike shamuqalibebas da ganvitarebas ratkema unda es qolaperi gavlinas axtens დასავლეთ ევროპული არქიტექტურის აღმოჩენებაზე ხო და ამ ყოლაფერზე განსხვავებით ბიზანტიური აზროვნება პლატონის უпростоრად კი ნეოპლატონურ ნიადაგზე აგებული და ბუნებრივია კულტურა განისტის ვადგავლენას. ჯერ კიდევ იმპერიის გაყოფამდე არაქრისტიან მოაზროვნეთა იდეები, პლატონისეული სამების ერთიანის აზრის და სულის ფილოსოფიური განვითარება, უკვე ამონიოს საკასის და მისი შეგირდის პლოტინეს, ანა პორფირეს და მსგავსად მსგავსთან, შემდგომ უფრო ცოტა გვიან ფსევდოდიონისი არეოპაგელის მისტიური თეოლოგია და სხვა ფილოსოფიური იდეები პირდაპირ გავლენას ახდენს აღმოსავლურ ქრისტიანული აზროვნების და კულტურის სტრუქტურიზირებაზე. ამას მოყვებიან უკვე დიდი წმინდა მამები, რომლებიც საბოლოოდ ახდენენ ბიზანტიური და მახლობელი სახელმწიფოების, მათ შორის უკვე საქართველოს ცივილიზაციის კონსტრუირებას იმ სახით, როგორი სახითაც მათ ჩვენ ვიცნობთ და პირდაპირ ეს ყველაფერი განსაზურავს უკვე არქიტექტურულ ფორმა წარმოშობის პრინციპების წარმოჩენას, რომელიც ხდება ბიზანტიაში, საქართველოში, სომხეთში, ზოგადად კავკასიაში და ეს ფილოსოფია პირდაპირ გავლენას ახდენს კულტურაზე. Ცოტა მოგვიანებით უკვე იხურება პლატონის აკადემიები და საბოლოოდ იკრძალება ასე ვთქვათ ამ იდეების განხორციელება ესეთი ფორმით, როგორი ფორმითაც ეს ხდებოდა ადრე. სამაგეროდ მაგალითად იუსტინიანეს ბრძანებით იხსნება უკვე მის აბსოლუტიზმზე და მის მონარქიის აბსოლუტიზმზე მოგებული უკვე მანგანის აკადემია, რომელიც უკვე განსხვავებული კონტექსტით ახდენს ინტელექტის ინტელექტუალურ ნაკადის შემოტანას იმპერიაში. ყოველივე ზემოჩართული ჩვენ ისტორიული კლასტერის აგებულების უნიშნელოვან ელემენტებს წარმოადგენს ჩემი აზრით. არსებობს საკმაოდ მყარი არგუმენტი, რომლის მიხედვითაც აღორძინება, იტალიური აღორძინება, განსაკუთრებით კი ეს ცნობილი პერიოდი, პირდაპირაა დაკავშირებული უკვე დაცემული ბიზანტიიდან ინტელექტუალურ ძალთა იძულებით მიგრაციაზე ევროპაში, დასავლეთ ევროპაში. ლათინური ცივილიზაციისთვის შედარებით უცნობი პლატონური და ნეოპლატონური ინტელექტუალური ნაკადი პირდაპირ გავლენას ახდენს და ერთგვარ მაპროვოცირებელ ფაქტორად იქცევა იტალიური და შემდგომი ევროპული რენესანსისა. Tumca ეს არ ყოფილა და ვერც იქნებოდა ცივილიზაციის მიზეზი იმისა, რაც მოხდა იმ დროინდელ ევროპაში, უნებრივია. იტალიური რენესანსის მიზეზები წმინდა პოლიტიკურ, ეკონომიკურ და სოციოკულტურულ მიზეზებში უნდა ვეციოთ თავისთავად. მაგალითად, ადრეული კაპიტალიზმის ჩანასახების წარმოქმნით, ადრეული ბურჟუაზიული ურთიერთობების წარმოშობის საზოგადოებაში. აღსანიშნავია მაგალითად ახლა როგორც ვახსენე ზემოთ, რომ მოხდა ინტელექტუალური ნაკადების წარმოშობა ბიზანტიიდან, ცემული ბიზანტიიდან
Europași, moxtesit sa interesuram, Cosimo Medicis mier, Platonis Academis gasna Florenciaši, romelis mohebluli iqo es adamiani აღმოსავლური ფილოსოფიით. აღორძინების იდეა ურთულესი თემაა, მისი ჩატევა ერთ გადაცემაში მითუმეტეს არასპეციალისტის, ანუ ჩემს მიერ არ იქნება სწორი საქმე, ჩემი მხრიდან, მაგრამ ვეცდები რამოდენიმე წინადადებით დავახასიათო იქ. რა არის რენესანსი? ჩვენ უკვე მიახლოებით აღწერეთ მისი წარმოშობის წმინდა ისტორიული ხასიათის მიზეზები. ახლა სასურველია აღწეროთ მისი რაობა. აღორძინების ეპოქაში შეინიშნება უმთავრესი რამ, რომელიც განსაზღვრავს პირდაპირ ესე სტრუქტურას, ეს არის ანთროპოცენტრიზმი. ანუ ცენტრში შემოდის ადამიანი, რაც ფეოდალური ურთიერთობების რღვევის შედეგიც არის. მიწიერი, ადამიანური და არახთიური ადამიანის ბუნების ცენტრალურ ფიგურად წარმოჩენა და თეოცენტრული სტრუქტურის რღვევა დიდი ძვრების მაპროვოცირებელი ხდება იმ პერიოდის ადამიანების აზროვნებაში. და განსაკუთრებით რა თქმა უნდა ინტელექტუალების აზროვნებაში. ხდება ღირებულებების გადაფასება და ჰუმანიზმის დაბადება, რაც უმთავრესია ფილოსოფია უკვე ღვთისმეტყველების მსახურის როლს აღარ ასრულებს. ერთი სიტყვით ხდება ერთგვარი რეკონსტრუქცია, აღორძინება ძველი ანტიკური აზროვნებისა. ბუნებრივია ეს ყოველივე აისახება ვიზუალურ ხელოვნებაში უპირველესად და განსაკუთრებით არქიტექტურაზე. ბუნებრივია ეგრე წელს და კანდაკება სადკეთე, მაგრამ არქიტექტურაზე გავაკეთე აქცენტი. შუა საუკუნეების არქიტექტურული ფორმა წარმოშობი ფაქტორები, მათი სახის მეტყველება და ზოგადად სამეტყველოენა იცვლება. დაძლეულია ბუნებრივია რომანული და შემდგომში გოთიკური სტილები და მათი მემკვიდრეობა პრაქტიკულად გამოუყენებელი ხდება ახალი რენესანსული ენისათვის. მოცემული თემა პრაქტიკულად უსასრულოდ შეგვიძლია განვარცოთ, მაგრამ ამ მომენტში სასრულად მიმაჩნია მე, რომ შევეხო საქართველოს არქიტექტურულ ევოლუციას. ესე ძალიან მოკლედ, რომელიც აგრეთვე მიბმულია ორგანულად ისტორიულ და კულტურულ კლასტერზე, რომელსაც ზემოთ ვიხილავდით. ქართული ხელოვნების, და კერძოდ კი ხუროთმოძღვრების ისტორია, ისევე როგორც უმეტეს ცივილიზაციათა ისტორია, განყენებლად ვერ განიხილება, იგი ამ კლასტერის ორგანული ნაწილია. მისი სამეტყველო ენა უკვე ორი, აზიური და ევროპული სინტაქსისების საკმაოდ ორიგინალური ნაზავი არის. მაგალითად, ქართული ადრეული საკულტო ნაგებობების სინტაქსისი და მორფოლოგია უახლოვდება პართიული ცივილიზაციის ხუროთმოძღვრების ნაკადს. დაწყებული ორნამენტის სემანტიკით და დასრულებული მოცულობის ძირითადი ელემენტებით, თუმცა იგი პირდაპირ ეყრდნობა ევროპული, კერძოდ კი ბერძნულ ბიზანტიური სივრცის ფილოსოფიას. ქართველი არის დრამატული ისტორია, პირდაპირ მანიპულატორია მისი ეროვნული არქიტექტურის ევოლუციისა. უმძიმესი შუა საუკუნეების პერიოდში დაიყინა და დაკონსერვდა უკვე ქართული არქიტექტურული ენა. ისლამიზირებული სპარსეთის და უკვე მოგვიანებით დაცემული ბიზანტიის ადვილად წარმოქმნილმა ახალმა ისლამურმა იმპერიამ პრაქტიკულად ჩაუშვა სასუნთქი გზა საქართველოს, რომელიც აქამდე იკვებებოდა ევროპული ჰაერით. თუკი ევროპამ დაძლია რომანული და შემდგომ უკვე გოთიკური სტილი, ქართული არქიტექტურა დარჩა, ნუ გარკვეულწილად რომანულთან ერთგვარ მონათესავე მეინსტრიმში. ნუ ეს საქმე არ იქნება ზუსტი შედარება, მაგრამ პრინციპში იმ ეპოქის სახის მეტყველებაში დარჩა. თუმცა წმინდა ლიტერატურულ კონტექსტში საქართველოში ნამდვილად შეინიშნება ადრეული აღორძინების ნიშნები, ამის გამორიცხვა შეუძლებელია. ბუნებრივია ბიზანტიელ მოაზროვნეთა, ვთქვათ, იტალოსისა და ფსელოსის მოწაფემ იოანე პეტრისმა შემოიტანა და განავრცო ადრეული აღორძინების პირველადი ნაყოფები. მაგრამ ეს ყველაფერი ყველაზე ნაკლებად ხუროთმოძღვრებას ეხება და ამას აქვს, რა თქმა უნდა, თავის მიზეზები. ბუნებრივია ხუროთმოძღვრების სახისმეტყველების ევოლუციას დიდი დრო ჭირდება და სერიოზული გადააზრება ჭირდება უკვე ერის მიერ. პირველი მიზეზი ეს არის ადრეული ხუროთმოძღვრების ენის არარსებობა, რაც ბუნებრივია, ან და უკიდურესად მცირის სახით არსებობა, და რაც ვერ გახდებოდა რენესანსის მაპროვოცირებელი, განსხვავებით იტალიისგან, რომელიც პირდაპირ იყო ადრეული თუ გვიანი ანტიკური კულტურის სამართალ მემკვიდრე. შესაბამისად, ისტორიული თუ კულტუროლოგიური კატასტროფების გამო, რომელიც გვიან შუა საუკუნეებში საქართველომ გადაიტანა, ევოლუციის პროცესით მე-19 საუკუნემდე შეჩერებულ იქნა პრაქტიკულად. უკვე რუსეთის იმპერიის მიერ საქართველოს ანექსიის შემდგომ ევროპიდან სრულიად გაუაზრებლად და გაუფილტრებლად საქართველოში შემოდის სტილების მთელი ქარბორბალა. ფსევდოკლასიციზმიდან დაწყებული და ფსევდორენესანსით დასრულებული.
ამასემატება და უცნაური მოვლენა რუსეთის იმპერიის მესოურთა მიერ თბილისში ბანიანის სტრუქტურის მოშლა და სრულიად გაურკვეველი აივნების სისტემის შემოტანა, ჩემი აზრით. ამ ყველაფერმა საბოლოო ჩასამახული ქართულ არქიტექტურულ მეტყველებას და ის კატასტროფა, რომელიც დღეს ჩვენ სახეს გვაქვს, სწორედ ამ ყველაფრის ერთგვარი შედეგიც არის. შესაძლებელია ასე ჩამოვაყალიბო. თუმცა ეს არ არის ამ პრობლემის აბსოლუტურად ზუსტი გაანალიზება. ჩვენ შევეხეთ წინა კარკას და პრინციპში შესაძლებელია ყველაფრის უფრო ღრმა გამოკვლევა მთელი პროცესებისა და მე ამ ყველაფერს გავაგრძელებ უკვე შემდეგ გადაცემაში.